რამდენი ინსულინი უნდა მივიღო დღეში? თითოეული დღე მეტნაკლებად ერთნაირად იწყება. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ვიღვიძებ, მაგრამ შემდეგი დღეები საკმაოდ განსხვავებულია. საუზმე შეიძლება ყოველთვის ერთი და იგივე არ მქონდეს. არის დღეები, როცა ბევრი დრო მაქვს გარეთ სათამაშოდ, მაგრამ ხანდახან მეცადინეობაც მიწევს. ყოველ დღე თავისი უნიკალური ამოცანებით და აქტივობებით არის დატვირთული. ამიტომაც ყველა თავისებურად განსხვავებული და მოულოდნელია. უნდა დავწმუნდე, რომ ჩემი ინსულინის დოზა შეესაბამება სისხლში შაქრის დონეს იმის მიხედვით, რას ვაკეთებ და რას განვიცდი. როგორ ვიგებ, რამდენი ინსულინი მჭირდება? საბედნიეროდ ამ შემთხვევაში მარტო არ ვარ. პირველად ექიმი ან მეტდა დამეხმარა სისხლში შაქრის დონის გაზომვასა და ინსულინის დოზის გამოთვლაში. მოგვიანებით კი უკვე ოჯახის წევრებთან ერთად ვისწავლე, როდის მჭირდება მეტი ან ნაკლები ინსულინი. მაგალითად, როცა ბევრს მოძრაობ და ცოტა ვჭამ, შეიძლება ნაკლები ინსულინი დამჭირდეს. ხოლო როცა ნაკლებად მოძრაობ და ჩვეულებრივზე მეტ ვჭამ, უფრო მეტი ინსულინი მჭირდება. ყოველთვის შემიძლია დახმარება ვთხოვოთ დიდებს. მაგალითად, ჩემი ოჯახი მეხმარება სისხლში შაქრის დონის გაზომვაში და მის სწორად გაკეთებაში. თუ ისინი არ არიან დარწმუნებულები, ექიმს ან მეტდას მიმართავენ და იღებენ რჩევებს, რა არის ჩემთვის უკეთესი. რა ხდება თუ არასწორი რაოდენობის ინსულინს მიიღებ? თუ სისხლში შაქრის დონე დაბალია, ჩემი სხეული მაგრძნობირებს, რომ რაღაც რიგზე არ არის. ამ გზით ხვდები, რომ ინსულინის დოზა უნდა შევცვალო, რადგან დიაბეტი არის სისხლში შაქრის დაბალი დონე.